დღეს თქვენ ამ ვიდეოში ნახავთ ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ პროექტს, რომელსაც ჩვენ ვესტუმრეთ რამოდენიმე თვის წინ. ეს არისავლაბარში მოედანის ტერიტორია, მოედანი ქვია თვითონ პროექტს და ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი პროექტია, რისი ნახვაც თბილისში და არა მარტო თბილისში შეგიძლიათ. რამოდენიმე კადრი დასაწყისშივე ვაკო გაჩვენებთ თქვათ კონფიგურაციას, თვითონ корпуსი როგორ დგას, პროექტი როგორია ვიზუალურად, თავისი აუზი, სატრენაჟერო დარბაზი და ასე შემდეგ. სხვათა შორის წისქვილის ბაზარი ესე ქვია, დიდი ჰიპერმარკეტია, სადაც შეგიძლიათ დამატებითი კომფორტი, რა თქმა უნდა. თვითონ რაც შეეხება ბინა, რამდენი კვადრატია და რატო გადავწყვიტეთ ამ ბინის გადაღება. ერთი რომ ჩვენი გამომწერია და მოგწერა და ძალიან დიდი სიამოვნებით დავთანხმდით და სულ იმას ვამბობთ, რომ თუ ადამიანებს მსგავსი ტიპის უძრავი ქონება გაქვთ და გინდათ რომ თქვენ მეგობრებს, ოჯახის წევრებს ნაცნობებს ან უბრალოდ საქართველოს მოქალაქეებს აჩვენოთ თუ როგორ შეიძლება რაღაცების გაკეთება და თქვენი ბინის მაგალითით მე თავიანთი უძრავი ქონება გააკეთონ, რატომაც არა, მოვალთ, გადავიღებთ სრულიად უფასოდ და მე დავამონტაჟებ და მე ჩვენ გამომწერებს ვაჩვენოთ. კონკრეტულად ეს ბინა არის 52 კვადრატი. ერთი უდიდესი პლუსი რაც არის, ვიდეოს განმავლობაში თქვენ თვითონაც ნახავთ 52 კვადრატში აქ შედის უკვე აივნის ფართის, დაივანი დაახლოებით 6 კვადრატია, გამოდის რომ სადღაც 46 კვადრატია შიდა საცხოვრებელი ფართი. ამ შიდა საცხოვრებელ ფართში გვაქვს მისაღები ზონა, შემოსასვლელი და ყველაზე დიდი დისკომფორტი, როდესაც ადამიანი აპროექტებს პატარა ბინას, ეს არის შემოსასვლელის არ ქონა. აქ პირდაპირ კი შემოვდივარ თქვათ მისაღებ ზონაში, მაგრამ აქვე გვაქვს სათავსო, საკიდი, შეგიძლიათ აქვე მოათავსოთ თქვენი ნივთები. აქეთ მხარეს გვაქვს უხილავი კარი და ძალიან დიდი სურვილი მაქვს და თუ სადმე იქნება ჩემ აზრს დავაფიქსირებ, ესეთი უხილავი კარი გარდა იმისა, რომ ძალიან ლამაზია, თუ არის შესაძლებელი, რომ იმდენად იუველირული სიზუსტით გაკეთდეს, რომ დიდათ აი ეს ხაზი არ გამოჩნდეს და პლუს ამაზე ბევრად პატარა სახელური კონდეს. აი ეს არის ჩემი სურვილი, სადმე აღმოვაჩინო, რადგან მგონია, რომ ის განცდა, რომ კარი საერთოდ არ იცი სად არის, ჯერ ერთი რომ ძალიან საინტერესოა და მეორეც ერთი შენი მეგობრების და სტუმრების ალბათ გაოცებასაც გამოიწვევს პირველი 20 წამის განმავლობაში, რომ ვერ მიხვდებიან, თქვა, სად არის ველი წერტილი. კონფიგურაციას რაც შეეხება, როგორც გითხარით, მარტივად შემოსასვლელი ზონა, მისაღები, პატარა, საკმაოდ დიდი ზომის სამზარეულო, თავის სასადილო სივრცით, საძინებელი, აქეთ გვაქვს ეს სველი წერტილი. სველი წერტილი საკმაოდ კარგი ზომის და დიდი ზომის, იმის გათვალისწინებით, რომ 52 კვადრატია, ну, თქვათ, რომ 45-46 კვადრატია შიდა სივრცე. ძალიან ლამაზი, ვაკო შემოა დაგათვალიერებინებთ. აქვე გვაქვს კიდევ ერთი ძალიან დიდი პლუსი. ეს უკვე სუბიექტური მიდგომაა. თავისთავად ობიექტური მიდგომაც არსებობს, თქვათ, რომელი ჯობია სველ წერტილში სარეცხი მანქანა თუ სამზარეულოში. ძირითადად, როცა სველ წერტილში არ ეტევა სარეცხი მანქანა, მაშინ გადაწყვეტენ ხოლმე, რომ სამზარეულოში გააკეთონ. თუმცა აქ ძალიან დიდი ზომის სამზარეულოა, მაგრამ მაინც ტექნიკურად შესაძლებელი გახდა იმის ხარჯზე, რომ თქვა ზედაპირი, რომელზეც ხელსაბანი დევს, გამოაგრძელეს და იმის ქვეშ აღმოჩნდა სარეცხი მანქანა. ერთი მინუსი ის აქვს, რომ დაბალი სიმაღლის მქონე ადამიანებისთვის ცოტა დისკომფორტია. რაც შეეხება თვითონ აი ამ ბინის დიზაინს, კრაფტ სტუდია, ესეთი სადიზაინერო კომპანია, რომელიც ჩემი აზრით საკმაოდ საინტერესო რაღაცებს ქმნის. ლინკი აღწერაში იქნება. აქვე ვიტყვი, რომ აბსოლუტურად ყველა ბრენდის ლინკი იქნება აღწერაში. შეგიძლიათ გადახვიდეთ და ათვალიეროთ, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი გვწერს, რომ თქვა, სად შევიძინო, როგორ შევიძინო, რისიც არსებობს, თუ რამე გამომჩება, ვაკო თავისი ჯადოსნური ხაზით ამოანათებს და ერთი თხოვნა მაქვს, უბრალოდ თუ დაუკავშირდებით, უთხრეთ, რომ ღია კარიდან უკავშირდებით, ჩვენთვის საინტერესო იქნება, თქვა, ფიდბექი, გამოხმაურება როგორია. გადმოვიდეთ აქეთ მხარეს. თვითონ დიზაინერული პროექტი შეიქმნა მესაკუთრის სურვილით. ეს არის ჯაპანდის სტილი, ეს არის იაპონური და სკანდინავიური სტილების სინთეზი. იდეაში მიხვდებით კიდევაც, ხო? იაპონიის სტილის ერთ-ერთი განუყოფელი ნაწილია დაბალი სავარძელი ლოგინი ნახავთ. ეს პოსტერებიც აქ დააბეჭდინეს, ამ კომპანიასაც ვაკო ამოანათებს, მარტივად ბევრი რო აღარ ვილაპარაკო, ვაკო იქნება ამ ყველაფრის შემოქმედი. საკმაოდ საინტერესო დივანი, შეიძლება რომელიღაცა დივანი ვთქვათ, უფრო რბილი და უფრო კომფორტული იყოს, მაგრამ
მე ვიტყვი რომ იაპონური სტილისთვის ძალიან ესეთი გადატვირთული კომფორტი ან ზედმეტი ნივთები დამახასიათებელი არ არის. ჩემი აზრით აქ ყველაფერი არის იმისთვის რომ ადამიანმა მიიღოს ერთი გამტვირთვა, სიამოვნება და არ იყოს გადატვირთული სამუშაო ან დღე, თქვა თუ სახლიდან მუშაობს ადამიანი. რაც შეეხება თვითონ იატაკს, ეს არის მიკროცემენტი და მიკროცემენტზე მინდა ორი სიტყვით თქვა. ძალიან ბევრი ადამიანს სხვა შორის კომენტარებში ეწერა რომ რამდენად მყარია. ან თქვა რა განსხვავება ლამინატს, პარკეს და ასე შემდეგ. ნუ ეს არის სუბიექტური მიდგომა, თქვა ვიღაცა შეიძლება ის მოწონდეს, ვიღაცას ეს. კი, სადღაც ეს გამოიყენება, სადღაც ის გამოიყენება. ამაზე რო არ გავჩერდეთ, ამით იმის თქმა მინდა რომ ჩვენ არა მარტო ქართველებს, სხვა თქვა ევროპის ნებისმიერ ქვეყანაშიც არის ხოლმე შერევა, ხო? თუ სადღაც ლამინატის დაგება საჭირო, შეიძლება მეტალხი დააგონ. ასე რომ ეგ უკვე ადამიანზეა დამოკიდებული. ამას ახასიათებს გარდა იმისა, რომ ვიზუალურად ძალიან ლამაზია, მე მაგალითად ძალიან მომწონს. შედარებით უფრო ძვირი სიამოვნებაა ვიდრე სტანდარტული. ახასიათებს კიდევ ერთი რამ ადვილად იწმინდება და თქვა დაზიანებითაც ისეთი დაზიანება შეიძლება ვერ მიაყენოთ თუ ძალიან არ მოინდომეთ. ასე რომ ვისაც ეს სტილი მოგწონთ, შეგიძლიათ თავისუფლად გამოიყენოთ. სულ წერტილში სხვა შორის მიკროცემენტია კედლებზე გამოყენებული და ესეც უკვე თქვენი გემოვნების ამბავი იქნება როგორ გააკეთოთ, თუმცა შემსრულებელი არის, აი, როცა დიზაინერულ პროექტს აკეთებ, არსებობს რამოდენიმე მიმართულება. მით უმეტეს საქართველოში ერთი მიდიხარ და გიკეთებენ თქვა რენდერს, გაძლევენ, მე შენ მიდიხარ, თავ პირს იმტრევ რომ სადიშოვ ეს მასალები, ან ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ეს კომპანია რომელმაც ეს დააპროექტა და დიზაინი გაუკეთდა, შეასრულა, ზუსტად ეგ მიმართულება, თქვენ ადამიანებს ჩააბარებთ თქვენ უძრავ ქონებას, რაღაც ერთობლივად გაივლით, თქვა კომუნიკაცია გექნებათ ერთმანეთში და მიაღწევთ იმ შედეგს, რასაც ახლა ხედავთ. კიდევ ერთხელ გამოვკითხეთ ჩვენ მესაკუთრე რამდენად ესე უშუალოები იყვნენ, თქვა კომუნიკაციის დროს, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის, ძალიან ბევრი ადამიანს შევხვედრიო, რომელთანაც შეიძლება საერთოდ ვერ გამონახო და იმის გათვალისწინებით, რომ დიზაინერი ცოტა ფსიქოლოგიც უნდა იყოს, აუცილებელია. ეს სტილი, რომელიც წეღან ვახსენეთ, პირდაპირ პროპორციული არის აი ლოგინის სიდაბლესთან. ეს იმას ნიშნავს, რომ იაპონელებისთვის გარდა იმისა, რომ არა მარტო იაპონელებისთვის, კაცო, ნებისმიერი აზიული კულტურისთვის დამახასიათებელია დაბალი ლოგინი, არ უყვართ თქვა ძალიან დიდი მატრასები, მაღალი ლოგინები და ასე შემდეგ. ამის პლუსი და მინუსი რა არის? მე მაგალითად მინუს ამაში ვერ ვხედავ. ერთი ყველაზე დიდი მნიშვნელობა დღეს უფრო და უფრო ტრენდული გახდა და ეს ტრენდული ცოტა ისეთ სიტყვას ნიშნავს ხოლმე ადამიანებისთვის რაღაცა არასასიამოვნოს, მაგრამ ნუ მოთხოვნადი, მოდი ესე ვთქვათ, გახდა მატრასი. აუცილებელია თუ ადამიანებს არ გაქვთ საშუალება დამიჯერეთ, მენდეთ, ჩემი პირადი გამოცდილებით გეუბნებით, თუ ადამიანებს საშუალება არ გაქვთ იმის, რომ ხარისხიანი მატრასი იყიდოთ, ლოგინი, რომელიც შეძენასაც აპირებთ, თქვათ ახალ ბინაში, შეგიძლიათ საერთოდ არ იყიდოთ, პირდაპირ იატაკზე დადოთ მატრასი და ბევრად უფრო კომფორტული იქნება და ბევრად უფრო ჯანსაღი თქვენი ორგანიზმისთვის, ვიდრე ის, რომ თქვათ რაღაცა 1500 ან 2000 ლარი მისცეთ, თუნდაც 1000 ლარი მისცეთ ლოგინში ვიზუალისთვის და მისცეთ მე 300 ან 200 ან 400 ლარი უკვე მატრასში. ეს არის ჩემი ადამიანური და მეგობრული რჩევა. ძალიან მომწონს კიდე პატარ-პატარა დეტალები, რომელიც აი თითქოს აურას უფრო ანათებს. ეს არის განათებები, ეს არის ჭაღები, პატარა აი ესეთი დეკორი მაგიდები, რაღა დეკორი პრინციპში შეიძლება დაჯდე და კომპიუტერით დააგენერო შემოსავალი, უდიდესი კარადა, რომელიც თავიდან ბოლომდეა გაშლილი, საინტერესოა პრინციპში. იმიტომ რომ პატარა ბინაში ყოველთვის აუცილებელია თუ სადმე გაქვს სივრცე, ბოლომდე აითვისო. ამ სივრცეზე ვისაუბრეთ, რამოდენიმე ბრენდი კიდევ ერთხელ გამომეორდები, რომ იქნება აღწერაში, თუნდაც ის ადამიანი, რომელმაც აი ეს ულამაზესი გამყოფი ტიხარი გააკეთა, ვერ ვიტყვი, რომ საკმაოდ ღირებული იყო, იმაზე ნაკლებად ღირებულია, ვიდრე შეიძლება ადამიანებმა წარმოიდგინოთ, თუმცა დამიჯერეთ აი აქედან მე მაგალითად ძალიან მომწონს. ერთი რომ სივრცის შეგრძნებაა, თქვა ჩუქი იქიდანაც შემოდის, ის აღქმა და ჩაკეტილობის აღქმა აქ არ გაქვს. ნუ იმის მიუხედავად, რომ დიდი მისაღები არ არის, საკმარისია, ეს ხო არ არის? ქვედათ არც რომ გამჭოლი არის ძალიან ლამაზია. ხო, აი, ერთადერთი ყველაზე მთავარი რაც არის, ტელევიზორის უკანა მხარე არის დამუქებული, თქვა საღამოს აქ რო ჩააქრობ შუქს
ტელევიზორს შეგიძლიათ ჩაუვისდეთ და უყუროთ დღევანდელ საინფორმაციო გადაცემას სხვადასხვა არხებს, რადგან რამდენი არხიც არის საქართველოში, იმდენი საქართველო არსებობს. ეს არის ჩვენი მოსაზრება, მაგალითად შეგიძლიათ მალდივებზე გადართოთ, არ დავკონკრეტდები, ან აქეთ გადმოვერთოთ ჯოჯოხეთის პატარა ფილიალზე. ასე რომ ვის რა გონიათ, ეს უკვე თქვენი გადასაწყვეტია. ხუმრობით უნდა დამეყოლებინა, მაგრამ არ არის ხუმრობით სამწუხაროდ. რაც შეეხება იუსკი ერთ-ერთი უმაგარესი მაღაზია, სადაც შეგიძლიათ თქვა დეკორი ყვავილები, პატარ-პატარა ნივთები შემოიტანოთ და ზუსტად არ ვიცი ეხლა რამდენი პროცენტიანია, მაგრამ ამას წინათ იყო 70%-იანი რაღაც შერჩეულ კოლექციაზე და 50-იანია თუ სწორად მახსოვს ესე ეხლა და ჩვენ გამომწერებს შეგახსენეთ, რომ შეგიძლიათ ძალიან დიდი ფასდაკლებით ისარგებლოთ. ეხლა ეს სივრცე შეიძლება ვიღაცებს გაუკვირდეთ. ტექნიკურად ალბათ ვერ დაპროექტდა ისე რომ მისაღები უფრო ნაკლები გამოვიდა, მაგრამ ეს არ არის სტანდარტული ცხოვრების სტილი. ის ნაწილი შეიძლება ითქვას, რომ კონკრეტულად ტელევიზორისთვისაა, კონკრეტულად თქვათ საწერი ჟურნალების მაგიდა, ეს არის უკვე ძირითადი მისაღების სივრცე. აქ შეგიძლიათ ოჯახის წევრებთან, მეგობრებთან ერთად, ეხლა 4 ადამიანზეა გაშლილი, მაგრამ 6 ადამიანიც კომფორტულად მოკალათდება, საკმაოდ ბევრი სათავსო, ძალიან ლამაზი ჭაღი და სხვათა შორის ეს მიმართულება ძალიან ხშირად გვხდება. შემოსასვლელის კარადა ხო ესეთი იყო? ეს ხო რის ასოციაციას იწევს? შენში მაგალითად. შენ თუ ნაღდი იმ შლაპის ერთი და მეორე სკამის. ადრე სკამი ხსაზოდი სავარძელი რო იყო, ხსავს? ყველას ბებიას რო ქონდა. სკამი არ მახსოვდა, ისა ქუდი არ მახსოვდა. კაი გაიხსენში. და ისეთი სხვათა შორის წარმოიდგინე როგორი განსხვავება. ეს ბინა ღირს $159,000. აი იმ ფიქრების მერე ხა რაც გაგიჩნდათ რომ რა ამბავი $159,000. უცებ განმარტავ, ყველაფრით იყიდება ავეჯი და ტექნიკით, ვისაც სურვილი გექნება შეგიძლიათ მოგწეროთ ამის შეძენის. მეორე, ამ კომპლექსში კვადრატული მეტრი 2000-დან $2200-მდე ღირს კარკასის და პლუს ამას რემონტი, ავეჯი, ნერვები, მე კომპანიების მოძებნა ძვირი ნამდვილად არ გამოდის რა, დამიჯერეთ. პლუს ამას Airbnb-ისთვის არის იდეალური ვარიანტი და სხვა შორის შემოსასვლელში გვინდოდა გვეხსენებინა ვაკო დაადებს სმარტერის სახელურს, რომელიც თითქმის უკვე 99% შემთხვევაში ეგეთი სახელური აუცილებელია, როცა თქვათ აი ამ მიმართულებით მიდიხართ, რომ დღიურად გააქირავოთ. მარტივად შეგიძლიათ ერთჯერადი კოდი გაუგზავნოთ თქვენ დამქირავებელს. მოხვიდეთ სენსორით გააღოთ, კოდით გააღოთ, ყველაფრით შეგიძლიათ გააღოთ. ერთი სიტყვით, ნელ-ნელა წინ მივდივართ აი ამ განვითარებაში. ერთადერთი მე სუბიექტურად ვიტყვი, რაც არ მომეწონა, ეს იყო, რომ ფარდები არ არის. კი, შავი საერთოდ მომწონს ინტერიერში და შნეიდერის ჩართულებით მაგალითად ძალიან უხდება აი ამ რაღაცა კონტრასტულად შემოდის აი ამ ლამაზ ფერებთან. მაგრამ მე მაგალითად მაინც საფარდე კლასიკური მირჩევნია რა. ან თქვა რომაული ეს იდეაში რომაული შეიძლება იყოს სპორტს, მაგრამ ჩემთვის მაგალითად რომაული არის, როდესაც ერთმანეთზე გადმოდის და ეგეც შეიძლება უფრო უკეთესი ყოფილიყო ჩემი აზრით, ვიდრე აქ. მე პირადად ჩემ სუბიექტურასაც დავაფიქსირებ, მაშინ სამზარეულოს ნიჟარეს ფერს შევცვლედი აუცილებლად. ძალიან ძველმოდური მგონია ამ სტილისთვის. ან გავაშავებდი, ან რაიმე ცოტა მყირალა დეკორს გავაკეთებდი, ცოტა არა პრაქტიკულია, მაგრამ ნუ შავი, თეთრი ან სხვა ფერი. ამის გარდა მე ვფიქრობ, მე ხა გეტყვით ჩემ აზრს. კი, მაგაში გეთანხმები. რომ შეიძლება ფერი ესეთი შეგერჩია რა, ნეიტრალური ან უფრო კონტრასტული. თუმცა ეს არის ტეკას ბრენდი, ტეკას ბრენდზე ხა არ დავიწყებთ რო რაღაცა. საკმაოდ კარგი ხარისხია და თუ ადამიანს გათვლა გაქვს დღიურ გაქირავებაზე, ცვეთა უფრო მეტი გაქვს, ხო? ესეთი ტიპის ესეთი ხარისხის ხელსაბანი აუცილებელია. თუმცა ესეთი რო ყოფილიყო და ოდნავ უფრო სხვაფერი ალბათ უკეთესი იქნებოდა. საერთო ჯამში მე ვფიქრობ, რომ იმის გათვალისწინებით კიდევ ერთხელ გავმეორდები, მე ძალიან მომწონს რა, სულ რო ჩამოიტანო, ეხლა არ ვიცი, ყველაზე, მილე ერთ-ერთი საუკეთესო ბრენდია, მაგრამ თუ ჩვენ არ ვიცით რამე და არსებობს ისეთი მაცივარი, რომელიც აი ტოპ არის, ყველაზე მაგარია, მაგალითად არ ვიცი, $20,000-30,000 იქნება დარწმუნებული ვარ, ეხლა შეიძლება მეტი ზღიდეს, მაგრამ რო ჩამოიტანო და სადმე მაგარ ადგილას დადო,
მაგარ სამზარეულოში მე ვიტყვი რომ ჩაშენებული მირჩევნია. აი 99% შემთხვევაში 1-2 გახსოვს სმეგის მაცივარი რო იყო წითელი. სმეგის მაცივარი დეკორია და ცალკე პიროვნება. ხო, მაგას ვერ იტყვი რომ თუმცა მაგას რა თქმა უნდა იმ მნიშვნელობაც აქვს, როგორ ყინავს, როგორ აციებს, ეხლა მარტო ის ხო არ არის რაღაც ვიზუალი. ასე რომ რა შეიძლება ეხლა კიდე ვთქვა, ერთი რომ კიდევ ერთხელ გავმეორდები, ვინ რა შეასრულა ამოვანათებთ და ნახავთ, მე მაგალითად ვიზუალურად ყველაფერი მომწონს, ხარისხიც ძალიან მომწონს და ნებისმიერ ბინაში სადაც შევდივართ, იმდენად უკვე გამოცდილები ვართ მეტნაკლებად, რომ ეგრევე ხვდებით, რაზე არის, ვთქვათ, ფინანსური რესურსი დაზოგილი და სად შეიძლებოდა ადამიანს მოგება ენახა. თუ აი აქ თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ადამიანი აი ამ ხელა თანხას რო ინვესტიციაში ჩადებს, ვერ იტყვის, რომ რამე უხარისხოა. აი მაგალითად ესენი არის, აუ კარგი რომ გამახსენდა, ქართული ბრენდის კამი. ეს მაგიდაც, ეს სკამებიც, სავარძელიც ძალიან ლამაზია. ერთი რომ ნუ ხარისხს ეგრევე მიხვდები რაც არის, მეორე რომ ვიზუალურად არ ვიცი, მე მაგალითად ძალიან ლამაზია კი. ორი სხვადასხვა ადამიანის აზრი ემთხვევა. შეიძლება მესამე ადამიანი ემთხვეს ვინმე აქ რო იდგეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვიზუალურად ძალიან მაგარია და ესეთ დიზაინს უხდება რა. აი საერთო ჯამში კიდევ ერთი რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. ავეჯის ნაწილი ხის ფაქტურის რაც არის, თითქმის ყველა ერთი ხაზის არის, აი ერთი ნახატის რამოდენიმე ვერსია. ამით იმის თქმა მინდა რომ თქვა განსხვავებული ფერები არ არის. ეხლა თუ არ ჩავთვლით აი ამ ნაწილს, ეხლა ეს კი ვიცით, ესეთი ფერი უნდა იყოს ყოველთვის, მაგრამ აი ეს ნაწილი, ესეც რა თქმა უნდა დიზაინერის და მესაკუთრის შესაძლებლობაა, ვიზუალური აღქმის, ხო? სკამები, ეს სავარძელი, დივანი, მაგიდა, ეს ყველაფერი ძალიან უხდება ერთმანეთს და ვერ იტყვი რომ რაღაც კონტექსტიდან არის ამოვარდნილი. და გამწვანებები. რა თქმა უნდა აქ მე მაგალითად მერჩივნა რომ ბუნებრივი გამწვანება ყოფილიყო, მაგრამ როცა ესეთი მიმართულებით მიდიხარ, ალბათ ნუ საჭიროა რომ ყველა არ მოუგლის. ან არავინ მოუგლის. ან არავინ მოუგლის. აი ერთი მახსენდება, ჩვენი მეგობარი აქირავდა ბინას აღმაშენებლის დასაწყისში, ახალ აღმაშენებელზე და მეორე სართულზე ქონდა ულამაზესი აივანი, აი გადმოკიდებული სასწაული ყვავილები, ბიჭო, აი რო ნებისმიერი ადამიანი ვინც აივლიდა, აი 1-2 წუთი ჩერდებოდა. ერთ თვეში წყალს უსხავდნენ კი არ ვიცი რას უშვებოდნენ, სასწაულ მდგომარეობაში და იმას ეხა არ ვიცი, კლინიკური სიკვდილი ქონდა უკვე ყველა ყვავილს გადატანილი. ასე რომ იმის თქმა მინდა რომ კი რა თქმა უნდა უკეთესია რომ ბუნებრივი იყოს, მაგრამ თუ ცოტა ზარმაცი ხარ და დამქირავებელი უბრალოდ ზარმაცი ხარ და არ დაუსხავ, ვიცი, მაშინ ჯობია ესე მიმართო. აივანი ვაკვა მასაც გაჩვენებ, საკმაოდ ნორმალური ზომის, შეგიძლია დაჯდე, 2 ადამიანზე 3 ადამიანზეა გათვლილი. ასე რომ ვისაც სურვილი გექნებათ, ჩემი კიდევ ერთი თხოვნა რომ დაალაიქოთ ჩვენი არხი, თუ მსგავსი კონტენტი მოგწონთ, გამოიწეროთ. გადადით ლინკზე, სხვათა შორის იმ კომპანიას, რომელიც ამ უძრავ ქონებას აქირავებს, შეგიძლიათ მიმართოთ. რაღაც გარკვეული პროცენტის სანაცვლოდ თავიდან ბოლომდე გააკეთებენ თქვენ საქმეს, თუ დრო არ გაქვთ. დანარჩენი ავიც მოგმართეთ და ვაჩვენოთ ყველა ადამიანს, ვინცაც საინტერესებს ჩვენი კონტენტი, რაღაცეების კეთება როგორ შეიძლება, ну თქვა პრინტერესზე და სხვა საიტებზე არ მოუწიოთ რაღაცების მოძიება და აქ იყოს ერთობლივად გამზადებული. ასე რომ დროებით